თემა, რომელზეც დღეს ჩვენ სეზონში ვისაუბრებთ, ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური, ყველაზე მტკივნეულია ჩვენი ქვეყნისთვის. იძულებით გადაადგილებული პირები, ადამიანები, რომლებმაც ერთ მშვენიერ დღეს ყველაფერი დაკარგეს და ცხოვრების დაწყება სულ თავიდან მოუხდათ. ჩვენი გადაცემის სპეციფიკიდან გამომდინარე, დღევანდელ გამოშვებაში საქართველოში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ ეთნიკურ უმცირესობებზე ვისაუბრებთ. რომელთა რიცხვი არც თუ მცირეა, თუმცა ამაზე და კიდევ ბევრ ამაზე გადაცემიდან შეიტყობთ. მოკლედ, დარჩით ჩვენთან ერთად და გაატარეთ 26 წუთი იმ ადამიანებთან, ვისაც ძალიან ენატრებათ, ძალიან უყვართ და ვისაც არასოდეს დაუკარგავთ სახლში დაბრუნების იმედი. ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის აფეთქების შემდეგ საქართველოში ჩამოსული ნადეჟდა ფროლოვა ვერასოდეს წარმოიდგენდა, თუ ოდესმე კიდევ შეაშინებდა რამე, უფრო სწორედ, ოდესმე თუ კიდევ მოუწევდა საცხოვრებლის გამოცვლა. Война начинается для людей по-разному. Для вас вот точно, когда началась война? Конечно, слухи ходили, что что-то произойдет, но человек никогда не верит в такое, если сам не увидишь глазами. И потом у вас были маленькие дети? Да, у меня девочке был год. Вот Бонду было тогда 4 года, и старшему мальчику 12 лет. И мой муж говорит, когда уже начали бомбить Сухуми, соседи очень много приехали, какой-то автобус оказался, сейчас я уже не помню, туда налили бензин, и вот все соседи с семьями, мы в Октомбре такое село было под Сухуми, мы туда приехали, греки там проживали, но их тоже там не было, вот по одному человеку осталось... Дом охраняли эти люди. И все, вот, кто из Сухуми, в этом Октомбре остановились и ожидали, что все там побомбят и все как-то успокоится. И, по-моему, дней 4 мы там находились. И когда увидели, что уже солдаты идут и уже сказали, что Сухуми пал, конечно, все уже начали переходить, да. Через Сванетию? Ну, мы, да, там разными какими-то путями, кто самолетом, кто через море как-то добирались. Но мы через Сванеты шли. Телекуирами вдиот это. Мартла сашинели его. Ам цкалши убедуро баши талакши мовдивард. Эбовшевс пехзе укве дэхат. Зоги мухлит модис чоквит. Провериарен пехит. Сашинелис нахвели вар. Куэн винда рок китхот, ай тугахсот ра эмоция иго. Да, и сарто ткуэн твис оми рогор да итхо. Рац махсос, упро сизмары вит махсос да. Тебзеро гадал дёдир, ратон рац мохтит исет адгилзеро. Сейчас беру ყვავილები იყო თქვა რა და ერთი ფაქტი იყო ესეთი ძალიან чуდი რაც დამამახსოვდა რა საერთოდ ჭამის სურვილი არ მქონდა რატომღაც მე მახსოვს რომ არ მინდოდა ჭამა პირადად მაგ პერიოდში როცა მოვდიოდი და რაღაც ძალით მაჭმობდნენ საჭმელს და ამ დროს მახსოვს ერთი მოხუცი ქალი მოვიდა და იმ ქალმა რომ უნდა ეჭმია ჩემთვის ის რაღაც საჭმელი გაცხო საერთოდ და უცებ შეჭამა და ბოდიში შვილო და გამიკვირდა უბრალოდ მაგას არ ველოდებოდი იმიტომ რომ რა ვიცი ყოველთვის რაც махсос арафрис проблема და გასაჭირი არ ყოფილა არც ოჯახში და არც ირგვლივ რა და მაგაზე მაშინ მივხვდი რომ შეიძლება რაღაცა ადამიანს გაუჭirdეს საერთო ცხოვრებაში მე უკვე დროთა განმავლობაში უფრო ხდებოდი რა გამოვიარეთ და რა უნდა ხედა რა იყო ან თუნდაც ის რომ დარიგებულები ვიყავით მაგას ავტომატურად ვაკეთებდით თვითფრინავი რო გადაიფრენა ძირს უნდა დავწოდილიყავით ბავშვები ეს უკვე მომიცოდით მაგრამ уже пришли в тбилиси на кавторадзе дега жила вот и мы пришли к ней пришли
Один-два дня я не выходила из дома. А потом, думаю, надо детей вывести же на прогулку как-то. Вышли мы, вот возле дома я с ними прохожу и слышу, самолет летит. И такой гул, и у меня как-то в сердце попало, все нервы просто напряжены были. Я думаю, боже мой, вот я сейчас как-то это ужасно чувствую. А что мои дети, интересно? Вот спросить не хочется. И вдруг Бондо поднимает голову и говорит: мама, мне, говорит, ложиться или бежать. Это мне так в сердце попало. Вот я всю жизнь это держу в сердце. Вы сейчас здесь обжились, все хорошо как-то, дети работают, они успешные. Я думаю, что Абхазия обязательно будет опять территорией Грузии. Вы бы вернулись? Абхазия, это вот такое место было, это какой-то был вообще удивительный для меня, вот я когда даже в Киеве мы жили и приезжали в Абхазию, какая-то удивительная атмосфера там была, какие-то люди другие были. Вот, какие? Какие-то очень теплые, очень душевные какие-то были, не знаю, вот соседи или вот как-то очень дружно жили там, и греки жили, и армяне жили, вот наша улица, где абхазцы жили. Никогда не было никакой проблемы. Это какой-то колорит города был. Не знаю, сейчас так будет или не будет. Но все равно хотелось бы, конечно, да? Конечно, хотелось бы, да. Мой бедный свекор, вот Царство Небесное, вот он недавно умер, и до последних своих дней это для него была, наверное, какая-то вот такая вот желание и мечта, чтобы там побывать. Албатон Малалим მთელი სიცოცხლე დანაკარგებში გაატარა. ჯერ სპიტაკის მიწისძვრის დროს დაეგრა სახლი და ცხოვრება. შემდეგ სოხუმში დაბინავდა და მოკლედ მოსაყოლათაც კი ძნელია. Албатон Малалим, თქვენი ცხოვრების ისტორია საკმაოდ მრავალფეროვანია, საკმაოდ დრამატულია. დავიბადე აფხაზეთში, ანუ საქართველოში. გავთხოვდი სომხეთში, ლენინაკანში, სადაც იყო მიწისძვრა 88 წლის 7 დეკემბერს. ეს ცნობილი მიწისძვრა სპიტაკის, ხო? კი, დიდი მიწისძვრა რო იყო. მოხდა მიწისძვრა, იყო 12 ბალი. ოჯახის წევრები, ხო? ოჯახის წევრებიდან ყველა დაგეყოფა, გარდაჩემი შვილები და ჩემი მეუღლე აფხაზეთში იყო, ჩემი შვილები და დედაჩემი გადამირჩა. და ამის შემდეგ თქვენ ბრუნდებით აფხაზეთში, ხო? აფხაზეთში, კი. წამოვედით აფხაზეთში, მამაჩემთან გალში ვიყავით ცოტა ხანი და ავდექი და წავედით ჩვენ სოხუმში. სოხუმში ვცხოვრობდით, აგუძერაში. იქ ვიყავით 2-3 წელი. ნაყიდი მქონდა, ერთი რაღამ რამოდენიმე თვის ბინა მამაჩემმა მიყიდა პრიმორსკში. ყველაფერი ეშები ჩუმჩუმად ყიდულობდი, მეუღლეს უკვე სტრესის შქვეში იყო, ყველაფერი რო დაგვეკარგა, არც უნდოდა არაფრის ყიდვა, ესე ავავსე და რამოდენიმე თვე არ გასულა და დაიწყო ომი. იქედანაც ვაბშე, ერთი მარტო საქსოვი ისინი წამოვიღეთ, ჩხირები და რაღაც ძაფები. აქ რა ხდებოდა? უკვე შედარებით უცხო გარემოში თქვენთვის. კი, გამიჭირდა ძალიან. მე ერთი ბინიდან მეორე ბინაში, მეენბინიდან მეორე ბინაში, უკვე რაც შეძენილი მქონდა იქ რაღაცები და გვიკარგა, იქ რაღაცები და გვიკარგა, იქ მე ისევლე. ანუ თელი ცხოვრება სულ კარგავდით. თელი ცხოვრება სულ კარგვაში. გაბატონ ლალი, მე მესმის, რომ ძალიან მძიმე ცხოვრება გამოიარეთ. ამდენი ადამიანი, ესე ვთქვა, თქვენს კისერზე იყო, პლუს უბინაობა, გასაჭირი. ახლა როგორ გძნობთ, როცა თქვენი საკუთარი ბინა გახდა? აი, ერთი, ორი თვე, სამი თვე პაჩტი, აი, გამეღოძებოდა, ვაიმე ეხლა დააკაკუნებენ და ეხლა ქირას მომთხოვენ, ეხლა ქირას მომთხოვენ. აი, ისეთი მასში ვიყავი, შოკში ვიყავი. აი, რო შევედი, რო უკვე ბინა, რო უკვე კენჭისყრა რო იყო მაშინ, რო შევედი, მე ინსტინქტურად არ ვიცი, ყველაფერი წინ წარმომიდგა, ეს ყველაფერი. თელი ცხოვრება გაიარა თვალწინ, ხო? თვალწინ, აი, არ ვიცი მე. ვინ რა იცის მე რა ხდებოდა, პროსტა არ ვიმჩნევდი რა. თბილისში ადგილი არ არის, რომ არ მეცხოვრა. იმდენი შეურაცხყოფებები, იმდენი ისა ხაზიკებიდან, პროსტა მეუღლის გარდაცვალების მერე. გავდალალი, მთავარია, რომ ეს ისტორია სიკეთით ახლა ამეტაბზე დასრულდა და ახლა წინ და წინ უნდა იაროთ თქვენ და თქვენმა შვილებმა. ყველა მთელ, არ ვიცი, ყველას მადლობას ვუხდი ამას, ყველას, პროსტა ამოვისუნთქე, როგორც იტყვიან.
ოლგა ეთნიკურად რუსია, თუმცა სამშობლო ერთადერთი აქვს, საქართველო. ნამდვილი სახლიც მხოლოდ სოხუმში. Вот для вас Абхазия это ваша родина, да? Абхазия это моя родина, это родина моего ребёнка. Я если честно, до сих пор думаю, что я вернусь домой когда-нибудь. А как вы попали? Вы не родились в Грузии? Мне было 2 годика. Мои родители приехали на заработки в цитрусовый совхоз имени Ильича. Так мы и остались. Понравилось. И в садик я ходила, школу закончила там, замуж вышла, ребенка родила. Я считаю, Абхазия именно это моя родина в первую очередь. Грузия, Абхазия. Грузия, Абхазия, да, это моя родина. А ваш муж армянин? Мой муж армянин, воевал он сначала в Тетриарциве у Георгия Каркарашвили, потом он воевал у Сосо Халая. Получилось так, что они последними выходили через Гали. Я хочу спросить, когда вот началась война, вы по национальности русская, у вас был выбор? Ну, вы знаете как, у меня был выбор ехать или в сторону Адлера Сочи. Когда я выходила 25 сентября, когда стояли крейсеры на Украину, которые вывозили в сторону Украины и в сторону Сочи Адлера, и были маленькие теплоходики, которые вывозили в Поти. Я гражданка Грузии, я горжусь этим, то, что я гражданка Грузии, я всегда это говорила. У меня были шансы в России уехать, у меня были шансы в России остаться. Я не могу там жить. Когда вы поняли, что все, назад пути уже нет, вы должны как-то здесь освоиться, житься. Да, это было очень-очень трудно, но надо было выживать, чтобы прокормить полугодовалого ребенка. Я и хлеб продавала, и убирала, и много через чего прошла, очень много. Я просто никому не хочу это пожелать и обратно к этому возвращаться, чтобы мой ребенок, как говорится, выучился, закончил школу, и чтобы вот он был такой же, как все. Просто, знаете как, мой муж не стал ходить где-либо, обивать пороги, вот что я воевал, я армянин, я воевал. Трудно было, знаете как, уже осознаешь, что туда не вернешься, и осознаешь то, что здесь надо начинать заново жить. Надо пристраиваться к этой жизни. Хотя здесь, в Тбилиси, я видела очень в свою сторону. Мне столько людей здесь помогло. Мне столько людей помогло. Мне столько вот как поддержка была. Наш зритель обязательно посмотрит то, что вам этот подарок на Новый год от министерства. Вы, как я знаю, жили в ужасных тоже условиях, и вы это получили. Как это случилось? Вы знаете, если честно, я и не ожидала. И где вы жили до этого? Я жила на Плеханово, там у нас была очень маленькая комнатка, 8 квадратных метров, и мы там жили втроем. Там была и кухня, там была и спальня, там была и зала. Это, как говорится, добрые люди просто, ну вот, у них там стояло, ну, не было, как по типу, знаете, как, ну, ни гаджи, ничего не было. И вот я образовала маленький вот такой уголок, 8 квадратных метров. Там я жила почти что, ну, как вам сказать, ну, наверное, лет 13-14. Боже. Да, потом так получилось, что уже ребенок вырос, уже большой мальчик, извините, 8 квадратных метров спать. Потом пришлось вот то на квартире, то потом вот жили последнее время немножко в таких ужасных условиях, можно сказать, как склад. Если честно, я даже не ожидала. Я когда заполнила облигацию, если честно, так и сказала, что будет, то будет. И когда мне позвонили и сказали, вы Ольга Макарова, я говорю, да. Вы знаете, вот приходите в министерство, вы получаете квартиру. Я не поверила, если честно. И когда мы пришли, вот нам стали раздавать, я стояла и плакала. Если сейчас, все это учитывая, что вы пережили с того дня, и вы сказали мне тогда в начале, что у вас было там две пути. Одна, которая шла в Адлер, и другая, которая в Тбилиси. Что бы вы выбрали? Вы знаете, я бы все равно приехала сюда. Я всю жизнь говорила своему сыну, он родился, но он не видел свою родину. И он всегда говорил, мама, а если вот мы вернемся в Абхазию? Я с руками, ногами буду там. Я очень благодарна, что дали эту квартиру. Я благодарна, что у меня теперь есть угол. Я благодарна, то, что я теперь не мыкаюсь по квартирам и не этот. Но если будет шанс, если будет такой шанс вернуться обратно к нам домой, я с удовольствием приеду к себе домой.
საკუთარ სამშობლოში ორჯერ დევნილი ნუნუ კულუმბეგოვა თბილისში ნაქირავებინაში შვიდსულიანი ოჯახით ცხოვრობს. ყველანაირ გაჭირვებას, მხოლოდ უკეთესი მომავლის და სახლში დაბრუნების იმედით უძლებს. წარმოშვებით ვართ ქალაქ ცხინვალიდან. 91 წლიდან უკვე აქეთ ახარ წამოსულები, ხო? სამი შვილი და მეუღლები ყავით. წამოვედით თბილისში, ცხოვრობდა თბილისში დედა ჩემი და იმასთან ერთი 7 წელი ვიცხოვრეთ იქა. მე გაყიდეს სიმათმე და წავიდნენ რუსეთში. და მას შემდეგ თქვენ მოგიწიათ უკვე ქირით ხო? ვართ ქირით, კი. აი მაშინ სახელმწიფო დახმარება იყო რა? არანაირი. 28 ლარი რაც ვიღებდით 28 ლარს აი მაღაზიაზე ვიყავით. არანაირი დახმარება არასოდეს არ მიგვიღია. კაპიტანო, თუ გაქვთ ურთიერთობა თქვენს თანდაქალაქელებთან, ცხინვალელებთან, რომლებიც თბილისში არ ვიცნობ. აი გორში რო ჩავდივარ ხოლმე, კი ბევრნი არიან, აი თბილისში ვერავის ვერ ვიცნობ. აი 2008 წლამდე კი ხერხდებოდა ხოლმე როგორღაც ან ერგნეთი რო იყო ხოლმე, აი ჩავდიოდით და აი ეგეთი რაღა, მაგრამ იმის შემდეგ არანაირი კონტაქტი აღარა მაქვს საერთოდ არავისთან. რამდენად შეგვეთ აკაურობას? არასოდეს არ ვიფიქრებდი, რომ როდისმე მე თბილისში ვიცხოვრებდი, მაგრამ ხლა ისე შევეგუე, რომ სხვაგან აღარ ვეღარსად ვეღარ ვიცხოვრებ, რავი. ხო, რა თქმა უნდა, დიდი დრო გავიდა. 23 წელი აქ ვარ და შვილები აქ გაიზარდნენ. როგორ ფიქრობთ, რამდენად სახელმწიფო ახერხებს დევნილების პრობლემების გადაწყვეტას? ძალიან ბევრს მისცეს უკვე ბინები, ხო, მაგრამ მარტო ბინა საკმარისია ამ საკითხის მოსაგვარებლად? მარტო ბინაც არა, რა თქმა უნდა, სამსახურები აუცილებლად საჭირო. კაპიტანო, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს პრობლემა თუ მოგვარდა, რასაც ჩვენ დევნილობას, ლტოლვილობას ვეძახით, თქვენ დაუბრუნდებით თქვენს მიწა-წყალს? თქვენ როგორ არ დაუბრუნდები? დიდი სიამოვნებით. ოთხი სრულიად განსხვავებული, მაგრამ საერთოდ კივილით გაერთიანებული ოჯახი. შესაძლოა ისინი არც იცნობდნენ ერთმანეთს. არა, თუმცა შეიძლება შეხვედრილან წლების მანძილზე ერთი ინსტანციიდან მეორეში სირბილისას, საბუთების მოგროვებისას, ნოტარიუსებში, სამინისტროებში. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, განსახლებისა და ტოლმილთა სამინისტრომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი სახელმწიფო დაწესებულებაა. მართალია, ძალიან ძნელია ყველას ერთნაირად მიხედო, თუმცა ფაქტია, რომ თითეული აქ მოსული მოქალაქე აუცილებელ დახმარებას საჭიროებს. აფხაზეთ თავის სახლად და სამშობლოდ აღიქვამდა არა მარტო ეთნიკურად ქართველი მოსახლეობა, არამედ არაქართველი მოსახლეობა. ამიტომ მე მინდა გკითხოთ, ჩვენ როგორც ერთ-ერთი ყველაზე ტოლერანტიერი, ალბათ არ ვანსხვავებთ მათ და ზუსტად იგივე პრივილეგიები იქნება ეს, თუ რითიც შეიძლება სარგებლობდეს დევნილი მოსახლეობა, მათ შორის ეთნიკური სხვაობის გარდა არავითარი სხვაობა არ არის. ტოლერანტული ერი და ქვეყანა ვართ და ამ ნაწილშიდაც, რაც ჩვენი ტკივილია, დევნილთა საკითხშიდაც ვართ მრავალეროვანი. აბსოლუტურად არანაირი განსხვავება არ არის ეროვნული ნიშნით. ჩვენ წელს 1 მარტიდან მოქმედება შევიყვანეთ ახალი კანონი დევნილთა შესახებ, რომელთაც ამაღლდა დევნილთა უფლებების დაცვის ხარისხი და დაუახლოვდა საერთაშორისო სტანდარტებს და შესაბამისად ის თანაბრად ვრცელდება ყველა ეროვნების დევნილზე, ბუნებრივია. Ну, მართალია, ჩვენი პროფესიის ადამიანები დიდათ ქებადიდებით არ გამოირჩევიან ძლიერ და ამა ქვეყნისა და, მაგრამ ობიექტურობა მოითხოვს აუცილებლად, ბატონო დავით, მე მინდა ვთქვა, რომ მაშინ, როდესაც მე ვიყავი ხოხობერდის ქუჩაზე იმ ადამიანებთან, იძულებით გადაადგილებულ პირებთან, რომლებიც ცხოვრობენ სკოლის შენობაში, რომელიც ძალიან კარგად არის გადაკეთებული და არის არაჩვეულებრივი საცხოვრებელი პირობები, გადაუჭარბებლად ჩემი ძლია ვთქვა. მაგრამ ეს არის ძალიან ცოტა, ზღვაში წვეთ იმ პრობლემას აშედარებით, რაც ჩვენ გვაქვს და როგორ გაგრძელდება ეს პრობლემა, რა გეგმები გაქვთ განსახლებასთან, დასახლებასთან დაკავშირებით? დიახ, თქვენ სწორად შენიშნეთ იმ პრობლემატიკაში, რაც დევნილებს ეხება. ნომერ პირველი პრობლემა არის და რჩება დევნილთა განსახლების საკითხი. და გამვლელ პერიოდში, რაც ქართული ოცნების ხელისუფლება მოვიდა ხელისუფლებაში, მას შემდეგ ჩვენ 2000-მდე ოჯახს გადავეცით გრძელვადიანი საცხოვრებელი ბინა
მათშორის თქვენ აღნიშნეთ ღოღობერიძის ქუჩაზე თბილისში და თბილისში ჩვენ გასულ პერიოდში 550 ოჯახს მივეცით მუდმივი საცხოვრებელი. ეს არის როგორც ითქვა გადაკეთებული საგანმანათლებლო ან ჯანმრთელობის დაცვის ან სხვა დანიშნულების ობიექტები. ჩვენი ხედვით არ არის საკმარისი საგანმანათლებლო თუ სხვა დანიშნულების ობიექტების გადაკეთება. ასეთი ობიექტების რესურსი ქვეყანაში აღარ არის, ამიტომ უნდა განხორციელდეს ახალი მშენებლობები. ამისათვის ხელისუფლებამ, ეკონომიკის სამინისტრომ, დევნილთა სამინისტროს გამოუყო ქვეყნის მასშტაბით 30 ჰექტარზე მეტი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა და დღეისათვის ჩვენ მზად გვაქვს 7 პროექტი დევნილთა ქალაქის ტიპის საცხოვრებო სახლებში განსახლებისათვის, ხოლო 2 მიწის ნაკვეთზე, ეს არის ზუგდიდში და გორში, მიმდინარეობს კურსო პროცესი საპროექტო სამუშაოების განსახორციელებლად. კი ბატონო, თქვენ უცებ ხარ რაღაცა ისე რომ არ მოხდეს რომ მარტო აფხაზეთიდან დევნილ მე რომ არ დანაშაულოს მოყურებელმა რომ ხოლმე ამ კუთხით ამ შეკითხოს. მე უცებ წეღან ქალაქის ტიპის დასახლებები აჩვენეთ და რაღაცა ჩემი ტკივილი და ყველასი გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას არის, როდესაც მიდიხარ მთავარ მაგისტრალზე და ხედავ იქ განფენილ ესეთ სახლებს. მე მაინტერესებს მსგავსი ქალაქის ტიპის დასახლებები იგულისხმება? ჩვენი პროექტები არის მრავალსართულიანი კორპუსების მშენებლობა და დევნილთა განსახლებას ვახორციელებთ იქ, სადაც ამ წლების მანძილზე მათ მოახდინეს მეტნაკლებად ინტეგრაცია. ბატონო დავით, აუცილებლად მინდა გკითხოთ იმ ადამიანების შესახებ, ვინც თავისი უნარების, არ ვიცი, მშობლების, მეგობრების დახმარების წყალობით მოახერხა, რომ რაღაცნაირად დამკვიდრებულიყო და არც თუ ცუდად ხშირ შემთხვევაში. რამდენია ასეთი ადამიანი თუ არსებობს რამე სტატისტიკა? ეს ერთი. და მინდა გკითხოთ, მიღებული კანონის თანახმად 1250 ლარზე მეტი შემოსავლის მქონე ადამიანს ავტომატურად ეხსნებათ შემძეობა. იმ შემთხვევაში, როდესაც კვლავ აღარ არის, ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ თქვათ აღარ არის ისევ 1250 ლარზე მეტი შემოსავალი. რა ხდება ამ შემთხვევაში? ავტომატურად ბრუნდება ეს შემძეობა თუ განცხადება უნდა დაწეროს ადამიანმა ან სადმე რომელიმე ინსტანციას მიაკითხოს? პირველ რიგში მე მინდა მივესალმო და შევაქო ყველა ის დევნილი, რომელმაც შეძლო რომ გამხდარიყო წარმატებული თავის ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა, რომ ის არის დევნილი და საბედნიეროდ ასეთ ჩვენ ძალიან ბევრი გვყავს. და ამავე დროს თქვენი შეკითხვის მეორე ნაწილი ბოლოთვის მონაცემების შესაბამისად, რომელსაც ჩვენ ვღებულობთ შემოსავლების სამსახურიდან, 7400-მდე დევნილს არ მიეცა 45 ლარიანი შემწეობა იმის გამო, რომ იმ კონკრეტულ თვეში მათმა შემოსავალმა პიროვნულმა გადააჭარბა 1250 ლარს დასაბეგრი კუთხით. ხოლო რაც თქვენ ბრძანეთ, თუ შემდეგ თვეში რაღაც მიზეზის გამო მას აღარ ექნა ასეთი შემოსავალი, ავტომატურად აღუდგება დევნილის შემწეობა. მოდით, მაშინ ყველაზე გრძნობიერე, ყველაზე მტკივნეულ თემას მივადგეთ, რომელიც ძალიან ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს. მე მინდა გკითხოთ ერთი რამ, ბატონო დავით, ის ადამიანები, რომლებსაც საფლავები დარჩათ აფხაზეთში, საფლავები დარჩათ დაკარგულ ტერიტორიებზე, დღესდღეობით და ჩვენთვის დაკარგულ ტერიტორიებზე. ეს ჩვენი მოუშიშებელი ჭრილობა და ტკივილია, ჩვენი უგზო-უკვლოდ დაკარგული ადამიანები და უნდა გითხრათ, რომ ჩვენ სამინისტროში არის უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მოძიების განყოფილება სამინისტროს სტრუქტურაში, სადაც დასაქმებული არიან სამწუხაროდ უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მშობლები და წლების მანძილზე ისინი ცხოვრობდნენ და ცხოვრობენ იმ იმედით, რომ ადრე თუ გვიან ხდებოდა მათი შვილების ცხედრების გადმოსვენება და მათ ექნებოდათ საფლავები. პროცესი სხვადასხვა დროს სხვადასხვა წარმატებით მიმდინარეობდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ გაიყინა 2001 წლის შემდეგ საერთაშორისო წითელი ჯვრის ეგიდით. შეიქმნა 2010 წელს ორმხრივი მექანიზმი ქართულ-აფხაზური ურთიერთობებისა ამ ჰუმანიტარული პრობლემის მოგვარების მიზნით. თუმცა ამ ურთიერთობას შედეგი არ მოყოლია 2012 წლის ბოლომდე და 2012 წლის ბოლოს ჩვენ შევძელით პირველად ორი ცხედრის გადმოსვენება, ანუ მივაღწიეთ ჩვენ და აფხაზებმა შეთანხმებას იმის თაობაზე, რომ
ყველა ინფორმაცია, რომელიც ამ კივნეული საკითხის ირგვლივ არსებობს აფხაზეთში თუ დანარჩენ საქართველოში, გაცვლილიყო, მოძებულიყო და გაცვლილიყო ყოველგვარი პირობების გარეშე და სულ ცოტა ხნის წინ შესაძლებელი გახდა, რომ ბაბუშერას აეროპორტიდან ცნობილი ავიაკატასტროფის შედეგად დაღუპული ჩვენი თანამოძმეების, გმირების წყედრები გადმოსვენებულიყო დედაქალაქში. ეს გარკვეულად ტკივილის განახლება იყო მშობლებისათვის და ზოგადად საზოგადოებისათვის, მაგრამ ამავე დროს მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვანია ის, რომ იარსებებს ოჯახებისათვის მათი გმირი მეომრების საფლავები და მათი შთამომავლობისათვის, შვილებისათვის ჩვენი ადათისა და წესის მიხედვით პატივი მიგებული და გაკეთილშობილებული. მინისტრთან ინტერვიუს სევდიანად დავასრულეთ. სევდიანი გამოვიდა გადაცემაც, სხვანაირი ვერც გამოვიდოდა. იმიტომ რომ ტკივილი არნელდება ოკუპირებული ტერიტორიების სახლის გარეშე დარჩენილი ადამიანების გამო, მაგრამ საბედნიეროდ ცხოვრება გრძელდება. იმ იმედით რომ დაუბრუნდებით, არა უფრო სწორად უნდა დაუბრუნდეთ, აუცილებლად უნდა დაუბრუნდეთ.